იმაზე მწყდება რომ სხვა სოფლებში რომელიც არის საზღვართან ახლოს რუსების საზღვართან ყველგან არის ყველანაირი დახმარება და ჩვენთან არაფერი არ არის. აგერ ვითომ ეხლა გაზი გამოიყვანეს ისიც რა როდის იქნება. წყალი როგორც იქნება ჩამოიყვანეს. ეხლა ეგეც გააკეთავ იმან. წითელმა ჯვარმა. არის სამი კრანი დადგეს სოფელში არ შეიძლება იქ იყოს. ესე დაგოვალეს და სოფელში თუ არ იქნება ბიჟაზე ყვარილის უყველა. აი სოფლის ბოლო სადარი და იქ იქნება წყალი ხო ნახეთ იქ რო გამოიარა. გამარჯობა. წყალი ხო ნახეთ იქ რო გამოიარა. და აი იქიდან ბოლოდან სოფლის თავიდან აი იქიდან უნდა წამოვიდეს და იქიდან მოიდა რო წყალი. რა მოხდა ერთი კრანი დაედგათ. დაედგებინათ. ერთი შუაში და ერთი ცაკ. სად არ შეიძლებოდა. ეხლა და წითელი ჯვარიო რა იმაგათ მა თითავერ და ჩამოგიყვანეს. ეს თუ არაც არის, ანუ სოფელში დადგას სამი კრანი. აი ეს ნაპირზე იქი. აბა შემიციებდა. გამარჯობა. ისეთი ენა აქვს, მაგრამ იძავ. აი დარბაზი შენდება, შენდება, ვერ დაშენდება. რამდენი წელიწადი. არაფერი არ არის, კლუბი აქ არ არის, გასართობი რამე აქ არ არის და რა უნდა გააკეთო. გაგართობა მინდა ახლა მე, მაგრამ რაღაცა ხო უნდა იყოს ელემენტარული, რომ აგერ ერთის დაიწყეს რა ქვია იმას საბაგეტო დარბაზი. არ არის, 3-ა თუ 4 წელია შენდება, 6000 წელს ახლა ისინი გაუკეთეს რაღაცას. კარკასი, მორჩა, ახლა მომოდეს კიდე 6000. ალბათ ეს დააფარებინ, თუმას დააფარებინ, მორჩა მე. იმას უნდა 10-15 წელი. ეს ამბულატორია დადგეს, დადგეს, არ მოიცი. აი გამოთხარეს გაზიც ის, აი ეს. უნდა ეს მე სუფთაებინა, ყოხტა უნდა გაეკეთათ ისო. ხო, აი რა დღეშია, ხოხეთო, პატარა წვიმა და ჰა. სახს შესაძლებელი ხომ ახლა. აი დიდი. ეს გაზი როდის დააყენეს? ეს გაზი უკვე ერთი წელიწადია, მეორე წელიწადია რაც ეს მიყენია და არ შემოგვიყვანეს. წელს იძახდნენ, რომ 1 ოქტომბრიდან შეიყვანენ და მე არავის არ ვახედავ შვილად. სახლში შეყვანილია? არა, ეგ მარტო აი ეს რაც არის, მეტი არა. ბიზნეს თუ გავიკეთებენ, თუ შესაძლებლობა გაქვთ რომ სწხოვოთ თქვენა. აი ეს გაზი გაიყვანეს და ამოთხარეს აი ეგე მიატოვეს იმერა რა დღეში ვარ ეხლა ზამთარში აქ მანქანა ვიღარც გაივლის. აი ეგ მაგაში თუ რაღაცაში დაგვეხმარებით კარგი იქნება. ვერ გავძეთ ხო შრალია. ეხლა რო იწვევს არა იქ. ზემებში, ზემებში. სამოწვევა წეღა ცოტათ და ერთხედა რა დაგეში აქ. ფეხი ხახა ფეხი. გზა იყო ეგრეთ ჩაწეული და მერე ხრეში დააყარეს, გასწერეს. ხო და მან ბლოვათ არ დაყარეს და ეგრე დაგუბდა. რეალურად არ გვინდა მარტო ეგეთი სიტყვის დროს რაღაცა ცოტა რამე დაგვეხმაროს, არავინ არაფერს არ მომიდას, თუ შენ თვითონ არ იშრომი არა არის ძვალე. სეტყვა იყო ერთი ნაკვეთი და რო გაჩვენოთ ქვა და ორღი შემოიტანა, არაფერი აღარ არის, მიწა აღარა ჩანს, რაც მიწა იყო წაიღო წყალმა და შემოიტანა ქვა და რა ვიცი აი ხელა ლოდები და ისე შეშა ხომ მოაგრძო? შეშა, ო შეშა, ცოტა გაუმადგა ახლა არაფერი გამოვხადე, მაგრამ ხო და მოვიდნენ და ვინ გამოგზავნეს მიაზე არა ვარ, კასპიდან იყვნენ. ეს კაცი ვინც იყო და ვინც უყურებდა, ვინც აფასებდა, ვიცი რამდენი პროცენტია გაფუჭებული, რამდენი არა. მეუბნება, პამიდორი აღარ არის. წყალი მიდის ზეთ. 700 ძირი პამიდორი ჩავგე. წყალი მიდის ზეთ და პამიდორი აღარ ჩანს, ეს ცოტა ჩანს რა. და ესა რასაც ამოვაკიდე. მეუთხარი, თუ რამდენი პროცენტია ჩაწერეთ 30-ო. მეუთხარი, პამიდორი აღარ ჩაწერი 100%. ეს გოგოი მიყვრენ მე კიდევ გაგეგენი იყვნენ და ვისაც ესმოდა თორე განა ისე კი არა მე კი არ შევეცოდე კიდევაც ხო ნახეს არა მაგრამ ესმოდა
Biraz laparakobu şekedim, amidor yavar arıyor dara. İdi ama o. Mere çatıra 80 proti. 30 is mere 80 çatıra. Rogor çatıra. Adam ze mi vidar da. Ağı astıyo. Ro astıya çaba uçe toti. Tova çeni metki yavar romeli gamudge. İgats beure bu da 80 proti. Mere çatıra 60 proti. Ese ki bu saç kurat mod. Anu ras nişnavs. Ras nişnavs da bondişi ginda, visat ginda, imas etçinos ginda. Kindam tarobas etçinos. Uazro, ay romelis gagebashi arar, iset gzarmine sofeshi.